Da, itros ora damiens ra. Titon treki itros amas. O. Mashin, mash asada chven. Gamoçxadebulad gamoguiçxadebia reaktsia ekhshenayatane. Young Lucas dropze Leonistan da Kikostan ertad. Ay me. Dave. Shall we put it on the other side? It's good to go. Well, the beer on this truck. Tell me, treat and tell me, I'm a hood. Aroce, ძალიან მევასება ის ეფექტი, რომელიც ადევს ვიდეოს რა და ძალიან მევასება აი ცოტა გასული თემა რო არის რა, ლოკაციას მომწონს, იმიტომ რომ განათება საკაიფო, რა სიტყვი შენ? ბიჭო, შენ ხო ვიდეოგრაფის იმის კუთხით განათება ხო კი შეაფასე, მაგრამ პროსტა ერთია პრობლემა, რომ აი მე მაინც კრიტიკაზე რო ვიბაზე რა აოქნა ეს. Да, ანუ რა პრობლემა? ბიჭო, როგორი გონდა ეს ის old school ადგილია ცოტა ეს რაღაც ავტოფარეხი რა. Თორე ისე როგორც იდეა თვითონ კლიპის, ძალიან თესლია, მე ეგრე ვფიქრობ რა. Და ნაწოლებიც არის და შესაბამისად ის რო ყოფილიყო ის რაღაცა. Мара old school-ია რაღაც. Drop-ი რო ქვია, აი რაღაცნაირად მომინდა რომ უფრო დაედროპა რა. კი. Არა, რაღაცნაირად ისეთ შეგზემარდაქშა რომ უფრო drop-ი უნდა და კი და ცოტა hard. ნახოთ, იქნებ მე და drop-ი. Hard minus drop-ი იქნება. Ide ert ram sitqi ro anu mosmeli ar gvakakamde ra nakhot pirlodi reaktsia ai damugame ara transition damugame ta zvani bazvan da gaiji ro bazariara მაკაშირებიც ჩემი მოკლა შეუძლია და შეფეცი მე ყველა ეგეთი მტრის სოგი მიდის სოგი მოდის ვიჩა შეიძლება მაგრასტორებს თან თორინ დაბა ხომიდან დაბა ის ეს შორიათის ეს შორიათის ველო ტიპი როდის ჩოკ თელი თრენდა თელი რამე ჰორა გაძება შეიძლება ხელმურია? ანუ ხელოვნებადებს რა და კაი რაღაც ტრევისის ის არის რა ვაიბები აქვს და ასწორებს. ზუსტად ეგ უნდა მეთქვა, აი ზოგადად რა ხალხი ამოს რა აი ამას ბაძავ, იმას ბაძავ, მაგრამ მიმბაძველობა კი არ არის, ეგ უბრალოდ არის რაღაც კარგს რო ხედავ ადამიანისგან რა ის კრეატიულს რა შეგიძლია რომ შენს სფეროში ადგე და გამოიყენო. ჩემი აზრით მოპარო არ არის რა. აი თუ ისე კარგად გააკეთებ რომ ის მაგას გაგახსენებს, ანუ მე მაგალითად მქონდა როგორი მომენტი, ისი გამისწორდა და მე მივამსგავსე. განა მივამსგავსე და ის შეამჩნიე რომ ბაძავს, ანუ კარგი წამოიღო ჯერ და მე გავიგე ხოლმე ხარ რომ იმის ვაიბებია და ასწორებს რა მაგიტომას რა. კიდე მიბაძვას რო ატკნა ვიღაცას ყლეობა რა. I'm just a outside nigga with a nice flow. I'm just outside. ეს მანქანა სადგას. ეს მანქანა სადგას. პროსტა იცი რა არის, მთელ აი წუთს ნახევარი მოусმინეთ ერთ ლოკაციაზე და მაგან ცოტა გატეხა რა, იმიტომ რომ მე ნახევარზე მეტი გავიდა უკვე და მე გადავიდა სხვა ლოკაციაზე, არა და თვალ ძალიან უხდება ხოლმე, როცა კადრები იცვლება სხვა სხვა ლოკაციაზე რა. ისე ის მაგ შეხება სტრაფი კლიპი ბევრი. ეხა ის შეგზნება რა, ჩა უსებს კავ და სხვა ვითარებაში გადავიდა. კი, კი. I'm sure what I'm saying for them I guess go I step niggas they fast those shoot niggas no fiasco mara
ცვალოს და რამდენი ბუსკი არამდესაც ვეტობიეს და შემოცი მაკეტები შავთავ ჯი და მომერსეს ბემას მოკიშპერები ბიჭო ის დავამოვრო მე რო ძალიან ნახტომი იყო რა ხო მე მეც მაგას ამომარა ანუ ეს ვაიბიც როგორ იმას მაძლევს აი ეხასური აი როგორ თქვა რო ის თითქოს რა სხვაგან გადმოხდნენ ჭავი რო აცვია მაგ ტიპს ანუ ზედა ის საქართველოსში გაიჩიტა რა ესეთები რო აქვს ხო რაღაცნაირი თემაა აი ჯარის შარვალში ვარი კიდე რაღაცა ხვაზე ხარ წაიღებ რაღაც ან ტეხასური თუნდაც რაღაც მაიამო რაღაც ეს რაღაც ძალიან ქართული ზმანით გაიჩიტა რა ჰო მარცხენა ტიპი თელი ღამე ხო აუზი Piciu, aru vici rau, Young Lucas vici rau track-evși meti potențiali ac, ra? Am asem ito am obro clips radgan ar da utmo teli suli da guli albat ar da utmo, da uvi echmert mai ce, alba da utmo maram gonioru mai nici ar da utmo track-eze carari, magdeni, danaharji da, ce sa mam isat ragața iseti track-i aro halks ar da uvi scoșeni arse oba da iso dneru mantkara, ima gins pis ruchat zela, ai gins ხო ანუ აქტიურობის თუ რო აქტიურობის ისა და ხო ხო რო აი ხოზე ხარ არ დაავიწყდეს ხავს რო არსებობს რა და მოხდება უნდა რაღაცა 31 მარტს დაიდო 2021 წელს ან 20000 ეს არის ხე ვიდეო ჩაწერის დღეს დღეს არის 13 აპრილი ანუ ორი კვირა გავიდა ნახოვის ხრი როგორია ეგ გაინტერესებს შენ ჩემი აზრით რა ვი ძალიან ბევრი ტრეკი ვიცი რომ აი დადებულა და მე 1-2 წელში გავარდნილა რა მაგრამ ამან წამოიღო აშკარა კლიპმაქნა რა კლიპმაქნა პროსტა სიმღერასაც რო იქნა თავი ძროზე და მე კლიპიც იზავდა უკვე მე რა ვაფშე ბევრ ამას იზავდა რა ასე რომ სიზარმაცე ცუდია სიზარმაცე არა საერთო ჯამში რო თქვათ გაასწორა რა არა ხო და დაახები და ლაიქები რო დავიკიდო და რაღაც არაჩე აი ეს ვაიბი მოდის კადრები და ისინი გასაგებია ნუ ცუდი არ არის მაგას არ ვამბობ მაგრამ მეტე შეგიძლია ვიცით რა ხო ბაზარია კი აბა ჩემი მესიჯიც ეგეო კი ყოველთვის ეგ არის ჩემი მესიჯი რომ სადაც რამე ვაკრიტიკებ იქ სიზარმაცე ყოველთვის არის და კენი მეტიც მაგ არაჩე მადლობა რომ იყურეთ ვიყურეთ გამოიწერეთ არხი შენი ხმა დაადე და ჩემი გიბს ზარება რა გამოიწერეთ არხი დალაიქეთ ვიდეო დააკომენტარეთ შემდეგი ვისი ტრეკის რეაქცია გინდათ რომ ნახოთ არ დაგავიწყდეთ რომ აღწერაში იქნება პირველივე ლინკად აი ამ ადამიანის არხი რომელსაც უნდა დავეხმაროთ რომ განვითარდეს იმიტომ რომ ეკუთვნის ადამიანს გადავდივართ შათაუტს უკეთებთ წერთ რომ ჩემ განხართ ბოლო ვიდეოს კომენტარებში იმიტომ რომ ძალიან ესიამოვნება რა და კიდე რა ბარემონ მაგის ეკეთე გავაკეთოთ გრიგალას დავაშათაუთოთ კაცი დაბრა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და მე სავარაუდოდ შენ ვიდეოში ვიტყვი ბარემ ორი თვე რა ვიდეოს არ უნდა გადავიღო ეს უნდა მეცოს იდეაში რა მაგრამ ეს ეგეთ ჩათაუთს ვაკეთებ ხო გადავწყვი აა ოკეი ის შენთან გადავწყვი ანუ შენთან ვთქვი და რა ჩემ ვიდეოში ეს ასოებს აა ექსპრონტა და რა ექსპრონტების ვიდეო ეგ არის და ეგ ჩემ ჩემ ჩემი ტრადიციული დამთავრება ადიოს მიო გო